ხაშაინი ნა მოდი მომხედეთ ახლა მე ეს რომელიც არის არა ყოველასთვის ასე ვთქვათ და ყოველასთვის არა პრინციპში შეიძლება ითქვას რომ ეს არის სახელობითი დიეტა იმიტომ რომ სახელობითი იმიტომ რომ ქვია სუხიშვილების დიეტა აა იმ დღეს რო გუყვებოდა იმ დღეში გდებმა გაჩეჩილაზემა ახსენებს მე ძალიან დავინტერესდი ამ დიეტას შაინინაც დატრიალდა და შედეგი მომდეგი შევაჯერე მთელი ქვეყანა და აღმოვაჩინე რომ სუხიშვილებს ერთი კი არა ორი დიეტა აქვთ ერთი წინათაობის სუხიშვილების დიეტა და მეორე მეორე თაობის სუხიშვილების დიეტა. მოდი ახლა დავიწყოთ ახლებიდან თუ ძველებიდან? ძველებიდან. ქრონოლოგიურად. კი ბატონო, დავიწყოთ ძველებიდან, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ 9 დღიანი დიეტა. 9 დღიანი დიეტა გულისხმობს თავის თავში 9 კილო არა ჟანს, რომელიც უნდა ჭამოს 3 დღის მანძილზე. აი მე რა კარგი დიეტა ამეცხო. 1 ლიტრი მინერალური წყალი. სულ, ანუ მხოლოდ არაჟანი წყალი. 3 დღე ჭამ, მხოლოდ ამხოლოდ 9 კილო არაჟანს, 1 ლიტრი ნაბეღ. და დაინტერესდი რატო ჭამენ არაჟანს? ნახევარი კილო არაჟანი. ცხიმი არის ჩაკირული ცხიმების პირველი მტერი. ძრავს ამ გაჩერებულ წონას დიახ. ნახევარი კილო არაჟანი 3 დღე როგორ მეყოფა? ძალიან კარგად გეყოფა. არა, თითო დღეს ნახევარი კილო, ანუ დღეში ნახევარი კილო. დღეში ნახევარი კილო 3 დღის მანძილზე. დღეში 1 ლიტრი 3 დღე. შემდეგ ვაგრძელებთ ამ პროცესს, გადავდივართ კილო ნახევარ ნებისმიერ ბოსტნეულზე. დღეში კილო ნახევარი. დღეში კილო ნახევარი ბოსტნეული და ასევე მინერალური კითხვა მაქეთი 1 ლიტრი. კილო ნახევარი ნებისმიერი, ხო, ბოსტნეული არა, რომ განმარტოთ. კი, ერთი სახის ბოსტნეული. მნიშვნელობა არა. არეულად. აი, რაც გესიამოვნებოდ, ახლა განსაკუთრებით უფრო ადვილი არის ამ დიეტის დაცვა, გამომდინარე იქიდან, რომ ბოსტნეულის ნაირსახეობა არის შემოსული. მერე გადავდივართ უკვე შემდეგ 3 დღის მანძილზე, კილო ნახევარი ნებისმიერი ხილი ბანანის და ყურძნის გარდა. და იმიტომ რომ ეს არის ყველაზე კალორიული, არ შეიძლება ასევე ლეღვიც. ყველაზე ძალიან მიყვარს. კვლავ ვამატებთ 1 ლიტრ მინერალურ წყალს. 7 კილო არის გარანტირებული. მე დიეტა ოდესღაც დასრულდა 9 დღეში. 9 დღეში და ნამდვილად 7 კილო მაქვს დაკლებული. ესე იგი, მინდა უთხრა მაყურებელს, რომ ამ დროს იღებს ვიტამინებს ბოსტნეულის და ხილის სახით, მინერალური წყლის სახითაც ხდება რაღაცა დატენიანება თუ ნამდვილად. ცილები, ნახშირწყლები, ყველაფერი. ყველაფერი არაჟანი. გაიჭიროთ 9 დღე. 9 დღე, მხოლოდ და მხოლოდ 9 დღე და 7 კილო არის ის თვალში საცემი წონა, რომელიც აი პირდაპირ აი. ხო, ძალიან დიდი დარტყმა ეს ორგანიზმი, ნუ მე შესკევა. მაგრამ ეს არ არის ყველაფერი, კიდევ არის სუხიშვილების ახალი თაობის დიეტა, რომელიც მარტივი არის და რომელზეც უკვე დებმა გაჩეჩილაძეებმა ისაუბრეს, ეს არის 9 კილო მაწონი, რომელსაც უნდა მოხსნათ ნაღები, ამატებთ 1 სუფრის კოვს ხსნა ტყავას, 1 სუფრის კოვს თაფლს და 1 სუფრის კოვს არახს ან კონიაკს და ესაც უნდა მთელი დღე სიმღერას იმღერით. არაყი და კონიაკიო არიქა. მამაკაცებისთვის არის, მე მგონი ეს დიეტა. აი ჩვენი ოპერატორები ესე აჩვენებენ, ისე მოეწონა. სუხიშვილების დიეტა უკვე თქვენ ეს ცნობილია ჩემო ძვირფასო გოგონებო, იმიტომ რომ მე ვიცი თქვენ ეხა რას განიცდით, იმიტომ რომ ჩემი შვილი შარშას სწორედ მსგავს განიცდით და მეც მათ შორის, იმიტომ რომ დედასაც მინდოდა კარ ფორმაში ყოფილიყავი, ასე რომ ნებისმიერი თაობის გოგონებო 10 დღით ადრე შეგიძლიათ დაიწყოთ ეს ყველაფერი და განაგრძოთ მაგრამ ნუცა შენ თქვი ეხება წონას დიახ 9 კილო არაჟანი 3 დღე როგორ მეყოფა? ძალიან კარგად გეყოფა. არა, თითო დღეს 9 კილო, ანუ დღეში 9 დღეში 9 კილო 3 დღის მანძილზე. დღეში 1 ლიტრი 3 დღე. შემდეგ ვაგრძელებთ ამ პროცესს, გადავდივართ კილო ნახევარ ნებისმიერ ბოსტნეულზე. დღეში კილო ნახევარი. დღეში კილო ნახევარი ბოსტნეული და ასევე მინერალური წყალი 1 ლიტრი. კილო ნახევარი ნებისმიერი, ხო, ბოსტნეული არა, რომ განმარტოთ. კი, ერთი სახის ბოსტნეული არეულად. რაც გესიამოვნებოდ, ახლა ის სახით მინერალური წყლის სახითაც ხდება რაღაცა დატენიანება თუ ნამდვილად. ცილები, ნახშირწყლები, ყველაფერი. ყველაფერი არაჟანი. გაიჭიროთ 9 დღე. 9 დღე, მხოლოდ და მხოლოდ 9 დღე და 7 კილო არის ის თვალში საცემი წონა, რომელიც აი პირდაპირ აი. ხო, ძალიან დიდი დარტყმა ეს ორგანიზმი, ნუცა მე შესკევა. მაგრამ ეს არ არის ყველაფერი, კიდევ არის სუხიშვილების ახალი თაობის დიეტა, რომელიც მარტივი არის და რომელზეც უკვე დებმა გაჩეჩილაძეებმა ისაუბრეს, ეს არის 9 კილო მაწონი, რომელსაც უნდა მოხსნათ ნაღები, ამატებთ 1 სუფრის კოვს ხსნა ტყავას, 1 ძველები ქრონოლოგიურად. კი ბატონო, დავიწყოთ ძველებიდან, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ 9 დღიანი დიეტა. 9 დღიანი დიეტა გულისხმობს თავის თავში 9 კილო არა ჟანს, რომელიც უნდა ჭამოს 3 დღის მანძილზე. აი მე რა კარგი დიეტა ამეცხო. 1 ლიტრი მინერალური წყალი. სულ, ანუ მხოლოდ არაჟანი წყალი. 3 დღე ჭამ, მხოლოდ და მხოლოდ 9 კილო არაჟანს, 1 ლიტრი ნაბეღ. დაინტერესდი, რატო ჭამენ არაჟანს?
ნახევარი კილო არაჟანი. ცხიმი არის ჩაკირული ცხიმების პირველი მტერი. ძრავს ამ არაჟანი ახლა. ხა შაინინა. მოდი მომხედეთ ახლა მე. ეს რომელიც არის არა ყოველასთვის ასე ვთქვათ და ყოველში ყოველასთვის არა. პრინციპში შეიძლება ითქვას რომ ეს არის სახელობითი დიეტა. იმიტომ რომ სახელობითი, იმიტომ რომ ქვია სუხიშვილების დიეტა. აა იმ დღეს როგ უყვებოდა? იმ დღეში გდებმა გაჩეჩილაძემა. ახსენებს მე ძალიან დავინტერესდი ამ დიეტა. შაინინაც დატრიალდა და შედეგმა შევაჯერა მთელი ქვეყანა და აღმოვაჩინე რომ სუხიშვილებს ერთი კი არა, ორი დიეტა აქვთ. ერთი წინათაობის სუხიშვილების დიეტა და მეორე მეორეთაობის სუხიშვილების დიეტა. მოდი ახლა დავიწყოთ ახლებიდან თუ ძველებიდან. განსაკუთრებით უფრო ადვილი არის ამ დიეტის დაცვა გამომდინარე იქიდან რომ ბოსტნეულის ნაირსახეობა არის შემოსული. მე გადავდივართ უკვე შემდეგ 3 დღის მანძილზე კილო ნახევარი ნებისმიერი ხილი ბანანის და ყურძნის გარდა და იმიტომ რომ ეს არის ყველაზე კალორიული, არ შეიძლება ასევე ლეღვიც. ყველაზე ძალიან მიყვარს. კლავ ამატებთ 1 ლიტრ მინერალური წყალს. 7 კილო არის გარანტირებული. მე დიეტა ოდესღაც დაცული მაქვს. 9 დღეში? 9 დღეში და ნამდვილად 7 კილო მაქვს დაკლებული. ესე იგი, მინდა უთხრა მაყურებელს, რომ ამ დროს იღებს ვიტამინებს, ბოსტნეულის და